მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამუნა უჩიძე ვარ და ეთერშია სამხრეთის კარიბჭოს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. საქართველოს მასშტაბით თვითმმართველობებში დეცენტრალიზაციის სტრატეგიის დოკუმენტის საჯარო განხილვა მიმდინარეობს. რეფორმის შესახებ სამცხე-ჯავახეთში უკვე იმსჯელეს. დღეს ჩვენ სწორედ ამ დოკუმენტის ირგვლივ ვისაუბრებთ. ვეცდებით გავარკვიოთ, თუ რას გულისხმობს აღნიშნული სტრატეგიის დოკუმენტი. ჩვენი გადაცემის სტუმარია დემოკრატ მესხთა კავშირის ხელმძღვანელი ანდღულაძე, მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. თქვენ ხართ ერთ-ერთი, ვინც უშუალოდაა ჩართული ამ რეფორმაში 2013 წლიდან მოყოლებული დღემდე, ესწრებოდით შეხვედრასაც, რომელიც სამცხე-ჯავახეთის სამხარეო ადმინისტრაციაში გაიმართა. რას გულისხმობს დოკუმენტი? როგორც ვთქვით, ის სამი ძირითადი ნაწილისგან შედგება. ძალიან მარტივად რომ აგვიხსნათ, ზოგადად რაში მდგომარეობს, მოკლედ, ამ დოკუმენტის სიკეთე, ასე ვთქვათ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. გიდოცავთ წლევანდელი წლის პირველ გადაცემას. დიახ, პირველი გადაცემა და თქვენ ხართ ჩვენი პირველი გადაცემის სტუმარი. მადლობა. წარმატებული წელი ყოფილიყოს და კარგ თემებზე გაიკეთებინოთ გადაცემები, თუნდაც იმის თანაზერაზე დღეს ვსაუბრობთ, ეს თვითმმართველობა და თვითმმართველობის განვითარება. უბრალოდ სიტუაცია არის ისე, რომ ხელისუფლება რეალურად ხედავს საჭიროებას იმისათვის, რომ მოხდეს გარკვეული ცვლილებები თვითმმართველობაში. რეალურად ამ საკითხზე უკვე დაახლოებით 15 წელზე მეტია ჩვენ პირადად ვარ ჩართულები და მიდის ამაზე საუბარი, მაგრამ ზოგადად საზოგადოებრივი ორგანიზაციები და ბევრი ჩემი მეგობარი, რომელიც ამ საქმესთან არის დაკავშირებული, თვითმმართველობის რეფორმასთან დაკავშირებული, ისინი ესე ვთქვათ, სახელმწიფოებრივ ჩამოყალიბების აი პირველივე ეტაპზე ცდილობენ, აი იმ პერიოდიდან ცდილობდნენ, რომ რაღაცა მეტი კომპეტენციები და უფლებამოსილებები მიცემოდა თვითმმართველობას. აქედან გამომდინარე, კარგია ის, რაც დღეს ხდება, კარგია ის, რომ დაიწყო საუბარი იმაზე, რომ უნდა გაიზარდოს ადგილობრივი თვითმმართველობის კომპეტენციები, უნდა გაიზარდოს ადგილობრივი თვითმმართველობების, ესე ვთქვა, დელეგირებული უფლებამოსილებები. აგიხსნით ახლა რაში მდგომარეობს დელეგირება. დელეგირება ნიშნავს იმას, რომ თვითმმართველობას ეძლევა დამატებითი იმ ბიუჯეტის გარდა, რომელიც აქვს, დამატებითი თანხები და გარკვეული პრობლემების მოსაგვარებლად ადგილზე და ეს კომპეტენციებიც თავისთავად. მაგალითისთვის უკვე საუბარია იმაზე, რომ ძალიან ჩქარა სკოლები გადმოვათ, როგორ მოახდენენ სკოლების, ესე ვთქვათ, ტექნიკური გამართულობის და ეს პრობლემების მოგვარებას გადმოიტანენ უკვე თვითმმართველობებზე. სარემონტო სამუშაოები და ყველაფერი, რაც შენობას ეხება, არ არის ამ შემთხვევაში საუბარი განათლების ნაწილზე? განათლების ნაწილზე საუბარი, განათლების ნაწილი რჩება ისევ განათლების სამინისტროს, უბრალოდ ტექნიკურად სკოლების შემოყვა, ინფრასტრუქტურული საკითხი, ინფრასტრუქტურა გადმოვა ადგილობრივ თვითმმართველობაზე. და დელეგირება ნიშნავს იმას, რომ ამის ფულს, მოლაპარაკებისათვის საჭირო ფულს, ამას გამოყოფს ცენტრალური ბიუჯეტი და დაუმატებს თვითმმართველობას, ასე რომ თვითმმართველობას არ მოუხდება თავისი ბიუჯეტიდან ამ ვალდებულების შესრულება. თუმცა გაწდება ის, ალბათ, ხო, რეალურად. მოხდება ეს ესე და აი მსგავსი დელეგირება არის საუბარი, რომ მოხდეს ძალიან ბევრ რამეში. აი რომ გვითხრათ, რას გულისხმობს დოკუმენტი, როგორც ვიცით, აქ საუბარია იგივე სოციალური საკითხის ნაწილში, მოქალაქეების დახმარების ნაწილი უნდა განისაზღვროს თვითმმართველობებში. ასევე საუბარია იმაზე, რომ მაგალითად კულტურული ძეგლები, თეატრები, მუზეუმის შენობები და შემდეგ გადმოვიდეს თვითმმართველობის და ეს ქონებრივ ნაწილს შევე ხო, კონკრეტულ საკითხებს. აი, ძალიან კონკრეტულ საკითხებს რომ შევეხოთ. დიახ. მოდი, ჯერ თქვა ზოგადად დაგვიწყოთ დოკუმენტი. ზოგადად საუბარია ფინანსების, ადგილზე მეტი ფინანსების დატოვებაზე, იმისათვის რომ თვითმმართველობები იყვნენ უფრო ძლიერი და ჰქონდეთ თავიანთი ფული. ზოგადად საუბარია ჯერჯერობით, ამ წუთში არ არის მთლიანად ყველა ქონებაზე საუბარი, მაგრამ შეხვედრაზე საუბარი შეეხო კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებს, რომლებიც გადმოვა უკვე თვითმმართველობის ბალანსზე და თვითმმართველობას დამოუკიდებლად, რა თქმა უნდა, კულტურის სამინისტროსთან შეთანხმებით, იმიტომ რომ კანონმდებლობა ითვალისწინებს ამას, რომ თვითნებური გადაკეთება არ შეიძლება იქ მოხდეს და ადგილობრივი თვითმმართველობა საშუალება ექნება უკვე იქ გარკვეული ტურისტული ინფრასტრუქტურის განვითარების და, ესე ვთქვათ, თავისი შემოსავლების გაზრდისთვის რაღაც სამუშაოები ჩაატაროს და რაღაცა გააკეთოს. საუბარია იმაზე, რომ მაგრამ ეს გარკვეულწილად, რასაც თქვენ გულისხმობთ კონკრეტულად,
არ არის ესე ვთქვათ ერთი განყენებული ნაწილი, მაგალითად როცა თქვენ ყველაფერი ბმაში ერთმანეთთან. თქვენ რო იგულისხმეთ, რომ ადგილობრივის ადგილზე მოხდება სოციალური დახმარების ესე ვთქვათ მუნიციპალიტეტებზე განმოცემა, აქ მთლად მუნიციპალიტეტებზე განმოცემაზე არ მოდის საუბარი, აქ მუნიციპალიტეტის მაღალ ჩართულობაზეა საუბარი იმისათვის, რომ ხლა ყველამ კარგად გაიგო და უკვე ხვდება, რომ აი ხლა ციფრების უკან დგანან ადამიანები და ეს ადამიანები როგორ არიან და როგორ გზომენ თავს, ძალიან კარგად იციან ადგილზე, გაცილებით კარგად იციან, ვინემ თუნდაც იმ ძალიან ჭკვიანმა სამინისტროს თანამშრომელმა, რომელსაც მიზნის რაღაცა ცხრილი და ამ ცხრილით უნდა შეაფასოს ან კომპიუტერულ პროგრამამ რამდენად ეკუთვნის ამ ადამიანს სოციალური დახმარება ან არ ეკუთვნის. ხო, აი ამ ფორმულის მიხედვით. ხო, აი ეს საკითხები, მაგრამ ეს ესე ვთქვათ, წვრილმანებია იმასთან შედარებით, რაზეც საუბარი მიმდინარეობს, არის მუნიციპალიტეტის გამჭვირვალობის და ჩართულობის ზრდა და ელექტრონულ მართველობაზე გადასვლაზე საუბარი, ნუ ამის გაძლიერებაზე, არის კომპეტენციების გაზრდაზე, არის ბიუჯეტის გაზრდაზე, არის ქონების გადმოცემაზე, მოკლედ მოქალაქეების ჩართულობის გაზრდაზეც ასევე. ხო, მოქალაქეების ჩართულობა და ელექტრონულ მართველობაზე და ინფორმირება. აი ეს არის ის მთავარი საკითხები, რომელიც თავის შიგნით და თავის ქვეშ გულისხმობს უკვე იმ კონკრეტულ საკითხებს, რაც იყო დავშვათ ბაღები, ადგილობრივი მნიშვნელობის ესე ვთქვათ ტურისტული ობიექტები, რომელიც შეიძლება შეიქმნას და ესე შემდეგ. აი ეს ყველაფერი თუ გაკეთდა იმ შემთხვევაში და თუ ეს სტრატეგია ესე ვთქვათ ბოლომდე მივიდა, ყველაზე 18 წლის აგვისტოში დაიწყო ამ დოკუმენტზე მუშაობა, მეტნაკლები ესე ვთქვათ მეტნაკლები სისრულით, ესე ვთქვათ, იმიტომ რომ რაღაც არა მაქვს იმის ილუზია, რომ ყველა წიანდება და ყველა თხოვნა, რომელიც ითქვა, არა მარტო ამ შეხვედრაზე, არამედ სხვა შეხვედრებს და ზოგადად აქვთ ამ საქმეში ჩართულ ესე ვთქვათ გარე ადამიანებს, მაინც და მაინც ექსპერტები არ მინდა ვთქვა, გარე ადამიანებს, რომელიც თავის რეკომენდაციებს იძლევიან ამ საკითხის მიმართ, რაღაც არ ამგონია, რომ ყველა გათვალისწინებული იქნეს, მაგრამ გარკვეული ნაწილს თუ გაითვალისწინებენ, თვითმართველობა იქნება გაცილებით მოქნილი, გაცილებით ძლიერი, უფრო იოლად და ადვილად მოაგვარებს თავის ადმინისტრაციულ ერთეულში მაცხოვრებელი ადამიანის ადამიანების პრობლემებს ზოგადად და რა შეიძლება, როგორ ფიქრობთ, რა მიგაჩნიათ რიგით პირველ საკითხად, რაც არის გაწერილი ამ სტრატეგიის დოკუმენტში და ფიქრობთ, რომ ის აუცილებლად უნდა განხორციელდეს და არ უნდა დარჩეს რაღაცას კეთილ სურვილად, რომ აი კარგი იქნებოდა, რომ ასე ყოფილიყო? რა არის ეს ძირეულად მნიშვნელოვანი საკითხები იმისთვის, რომ დეცენტრალიზაცია განხორციელდეს? ძირეულად მნიშვნელოვანია გარკვეული კომპეტენციების გადმოცემა. რა კომპეტენციის მაგალითისთვის, რომელს გამოყოფთით? ხუათეს ამბავი. კომპეტენციების გადმოცემა, ფინანსების გადმოცემა და ქონების გადმოცემა. ეს სამი ფაქტორი არის იმდენად მნიშვნელოვანი, ეს ყველაფერი ხელს გაუხსნის თვითმართველობას იყოს გაცილებით დამოუკიდებელი თავის გადაწყვეტილებებში და უფრო სწრაფად მოახდინოს რეაგირება იმ პრობლემებზე, რომელიც არის ადგილზე. კი ბატონო. დავიწყოთ კომპეტენციებით. ამ სიტუაციაში კანონმდებლობით გაწერილია, რომ წყალმომარაგება არის ადგილობრივი თვითმართველობის გადასაწყვეტი პრობლემა, მაგრამ როგორც ვიცით, იქ არის უამრავი სხვა ბარიერი. რაღაცა არ როგორც ერთ-ერთმა მუნიციპალიტეტის მერმა განაცხადა, მიუხედავად იმისა, რომ მოახდინეს წყალმომარაგების სისტემის საკუთარ ბალანსზე აყვანა, ვერ ხდება ლიცენზიის მოპოვება წყალმომარაგებაზე, რაც ხელს უშლის ამ ქსელის განვითარებასა და მომხმარებელთა ურთიერთობებსაც. არის სხვა პრობლემები, ეგრეთ წოდებული შერჩევა მოხდა, მოკლედ ის ადმინისტრაციული დასახლებები, ძირითადად ქალაქები, რომლებთანაც ასე თუ ისე იოლი იყო თანხის ამოღება, წაიღო ცენტრალური წყალმომარაგების კომპანიამ, ესე ვთქვათ, და მცირე დასახლებები, ძირითადად სოფლები, შეატოვა ბედისანაბარა. ამ შემთხვევაში არც მუნიციპალიტეტისა ეს წყალსადენები, არც ცენტრალური ხელისუფლებისა, საერთოდ ჰაერშია, არც კონტროლი ხდება წყლის ხარისხის, არც მიწოდებაზე ვინმე ზრუნავს, ვიღაცა თავისი კეთილი სურვილი თუ შეაკეთებს სიტყვაზე ქალაქის
მუნიციპალიტეტის მერი იქნება ის თუ სოფლის რაღაცა საინიციატივო ჯგუფი, თორე რეალურად ეს ხალხი მიტოვებულია აი ჰაერში არსებული სისტემის მიმართ. აი ეს კომპეტენციებია ელემენტარულად გადმოსაცემი. Идеу сквау амрави компетенции, ეხლა შეიძლება უფრო შორსაც წავიდეთ, მაგრამ ჩემას თუ ვინმე გაითვალისწინებს, მე ვფიქრობ, რომ გარკვეული გადასახადები, რომლის ამოღებაც ადგილზე ხდება, ნუ არ არის საკმარტო მიწის და ქონების გადასახადზე, სხვა გადასახადების მუნიციპალიტეტს უნდა შეეძლოს ამ გადასახადების თვითონ რეგულირება, არა მარტო განკარგვა, რეგულირება. მუნიციპალიტეტს უნდა კონდეს უფლება მაგალითისთვის გეუბნებით, რომ ქონების გადასახადი ან რაღაც სხვა გადასახადი. იყო ლაპარაკი იგივე ლიცენზიების საკითხზე, მოსაკრებლები, მაგალითად შესაძლოა შემოვიღოთ ტურისტული მოსაკრებელიცო და ეს საკითხები ყველა აქტუალური იმ რეგიონებში, სადაც ტურისტული საკითხები ზედმეტად გადასახადების შემოღებას მე არ ვემხრობი, მითუმეტეს ტურისტული გადასახადის შემოღებას. იმიტომ რომ თუნდაც ჩვენს მუნიციპალიტეტში აი ეხლა იდგავს ტურისტული ბიზნესი ფეხს და ეხლა იწყება ამის განვითარება და ეხლა ჩანასახშივე თუ კიდევ დამატებით გადასახადებს დაუწესებ და კიდევ ზედმეტურთა დავაწვევით გარდა იმ გადასახადებისა რასაც იხდიან ეს ადამიანები როგორც მეწარმეები ეს იქნება ამ წუთში კატასტროფა და ძალიან დიდი სურვილი მექნება რომ მუნიციპალიტეტი ამ ცდილებას არაყვებიან დამატებითი გადასახადის დაწესებით და თუმცა გარაჩნდა ლიცენზიების და ნებართვების გაცემის უფლება თუ გადმო ეს იქნება ძალიან კარგი, უბრალოდ აქ მოხდება რა, არ მოხდება თბილისში სირბილი იმისათვის, რომ ადამიანმა ახალციხეში გააკეთოს, ახალციხეში დაიწყოს გარკვეული საქმიანობა და პირდაპირ მუნიციპალიტეტისგან აიღებს ლიცენზიას და ყველაზე მთავარი გადასახადებში რაც არის, ყველაზე მთავარი ეს არის საშემოსავლო გადასახადი, რომელიც ცენტრალიზირებულად მიდის თბილისში. ანუ მე და თქვენ ცხოვრობთ ახალციხეში, მუშაობთ ახალციხეში და საშემოსავლო გადასახადი გარკვეულწილად პირდაპირ არის მიბმული, პირდაპირ უნდა იყოს მიბმული ჩემს საცხოვრებელ გარემოზე. მე აქ ვიხდი გადასახადს და მე აქ მჭირდება მოწესრიგებული ტროტუარი, მე აქ მჭირდება კარგი გზა, მე აქ მჭირდება პარკი და სკვერი, მე აქ მჭირდება განათებული ქუჩები ღამით და აქ მჭირდება კარგი ინფრასტრუქტურა, მაგრამ ეს ფული მთლიანად მე აქ ცენტრს, ესე ვთქვათ, უხეშად და მე იქიდან ცუდი სიტყვა, მაგრამ ესე გამოდის, მოწყალების სახით, რაღაცა გამოთანაბრებითი ტრანსფერის მეშვეობით უბრუნებს უკან მუნიციპალიტეტებს. რაც საერთო ჯამში არ არის სწორი. Ну, სისტემა არის ესე, რომ ძირთად ადგილზე რჩება ну, ეხლა დაიწყეს რაღაცა დღეს რაღაცა პროცენტის დატოვება, როგორც გავიგე, მაგრამ ძირთად ადგილზე რჩება ქონების გადასახადი, მიწის გადასახადი, რომელსაც ну, გარკვეული საქართველოს არსებული კანონმდებლობის მიხედვით საკმაოდ დიდი ნაწილი განთავისუფლებულია მიწის გადასახადიდან და ქონების გადასახადს იხდის მხოლოდ ის ოჯახები, ვისი შემოსავალი წარმატება 40000 ლარს ჩვენი კანონმდებლობით, ანუ ძალიან ძალიან ცოტა ადამიანი და სულ რამდენთან თვით საქართველოში ლაპარაკია სადღაც 4000-მდე ადამიანზე და ძალიან ცოტა ადამიანი იხდის რეალურად, დიახ. და ამ შემთხვევაში მუნიციპალიტეტს მუნიციპალიტეტი ფაქტიურად ჭალებში ჩამოკიდებული რჩება თბილისიდან ისევ გადმოგზავნილ ფულზე. როდესაც მე და თქვენ აქ გადავიხადეთ გადასახადი, აქ ცხოვრობთ და ჩვენი საშემო, ნუ როგორ წესი, ანუ აქ საუბარია უკვე ახალი სტრატეგიის დოკუმენტში იმაზე, რომ ეს თანხა დარჩეს ჩვენთან და ჩვენ მოვხდინოთ საშემოსავლო გადასახადის ნაწილი მაინც დარჩეს ადგილზე. ეს ბევრი რამით მოახდენს მუნიციპალიტეტის სტიმულირებას, რა. ხო, მოდი თქვათ ისიც, რომ კარგია ისიც, რომ შეიცვალა სისტემა და ამიერიდან გამოთანაბრებითი ტრანსფერი არ არის დამოკიდებული იმაზე, თუ რამდენია მუნიციპალიტეტის ბიუჯეტი. აქამდე იყო ისე, რომ 2019 წლიდან ხდება ეს უკვე, დიახ. თუ მუნიციპალიტეტი მოახერხებდა ბიუჯეტის გაზრდას, ამოიღებდა რაღაცა დამატებით გადასახადს, მაგალითისთვის ახალციხის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე, ხო, არის რამდენმე ჰესი შენდება, რომელიც უკვე ქონების გადასახადს იხდია, არის ქვესადგური, რომელიც ამდენის ტრანსფორმაციას აკეთებს. ერთმა, დიახ, ელექტროსადგურის, ესე ვთქვათ, ფუნქციონირების დაწყების შემდეგ საკმაოდ სოლიდური გახდა ჩვენი ბიუჯეტი, თან ერთი წლის განმავლობაში საკმაოდ რამდენიმე მილიონზე იყო მაშინ მახსოვს საუბარი და ემატა მუნიციპალიტეტს. ეს სხვა კომპანიები, როდესაც იწყებენ უკვე ამ თავიანთ ქონების გადასახადის გადახდას, ამ შემთხვევაში ეს ფული მოდის ბიუჯეტში და აქამდე რა სისტემა მუშაობდა.
დაუშვა თეორიულად ახალციხის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტი იყო 12 მილიონი, თუ დაუშვა 2 მილიონს შევიდა ახალციხის მუნიციპალიტეტის სხვა და ესე ვთქვა ლიცენზიების გაცემიდან, გადასახადებიდან, ნუ თუნდაც პატრულის მიერ დაწერილი ჯარიმებიდან, იმიტომ რომ ნაწილი შემოდის ამ ტერიტორიაზე დაწერილი ჯარიმების ნაწილი შემოდის ადგილობრივ ბიუჯეტში, ამ შემთხვევაში ცენტრალური ხელისუფლება ეუბნებოდა, რომ შენი ბიუჯეტი მაინც იყო 12 მილიონი, აი 2 მილიონი შენ სხვაგან იშოვე და მოდი მე ახლა მოგცე მათ. იმიტომ რომ შენ გეყოფა ის და ის ესი აღარ იქნება უკვე 2019 წლიდან. ეს თავისთავად სტიმულს უკარგავდა მუნიციპალიტეტს, ეშოვა დამატებითი თანხები, დამატებითი სახსრები, ინტერესს უკარგავდა ელემენტარულად იმისათვის, რომ მოეგვარებინა ის პრობლემები, რომელიც ჰქონდა მუნიციპალიტეტში, ხო, ის ინფრასტრუქტურული პროექტები ძირითადად, რაც მუნიციპალიტეტს ეხება. ამ შემთხვევაში უკვე ეს კანონმდებლობა შეიცვალა და მიუხედავად იმისა, რამდენს მიიღებს დამატებით მუნიციპალიტეტის სხვა შემოსავლებიდან, ეგრეთ წოდებული სხვა შემოსავლებიდან, ამ შემთხვევაში ის ტრანსფერის თანხა რჩება იგივე, არ იცვლება, რაც ვფიქრობ, რომ ძალიან კარგია იმისათვის, რომ მუნიციპალიტეტებმა დაიწყონ ფიქრი, როგორ მოახდინონ საკუთარ ტერიტორიაზე ამ გადასახადების მეტი რაოდენობებით მიღება. აქ არ გულისხმობ, რომ რაღაცა იძულების წესით ამოღება და ხელების გადაგრევის მეთოდს არა. უბრალოდ ვფიქრობ, რომ უკვე მერიც და თვითონ ეს მუნიციპალიტეტის სამსახურები დაინტერესებული იქნებიან რაღაც პირობები, კარგი გარემო შეუქმნან ინვესტორებს, იმისათვის რომ ჩამოვიდნენ ადამიანები, დაიწყონ რაღაცა გარკვეული ბიზნესი მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე, შესაბამისად დაიწყონ რაღაც გარკვეული გადასახადების გადახდა და მათ შორის ქონების გადასახადის გადახდაც, რომელიც შევა მუნიციპალიტეტის ბიუჯეტში. აი ზუსტად იგივე მოხდება და გაცილებით მეტი სტიმული იქნება ეს მუნიციპალიტეტებისთვის, თუ მოხდება საშემოსავლო გადასახადიდან ნაწილის დატოვება. ანუ პირდაპირ ხდება მუნიციპალიტეტი დაინტერესებული, იმით რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი მუშაობდეს მის მუნიციპალიტეტში, მის რომ ეს გადასახადი შევიდეს ბიუჯეტში. აი ეს თავისთავად შეუწყობს ხელს მუნიციპალიტეტების განვითარებას და იდეალურ შემთხვევაში თუ ამას დავამატებთ იმასაც, რომ მუნიციპალიტეტებს მიეცემათ საშუალება გარკვეული გადასახადები თავისი შეხედულებისამებრ არეგულირონ და შეიძლება შემთხვევაში რაღაცა არის ხოლმე ესეთი შემთხვევები ევროპულ ქვეყნებში, როდესაც მუნიციპალიტეტები ცდილობენ მოიზიდონ მეტი ინვესტორები და მაგალითისთვის ეუბნებიან ინვესტორს, რომ აი თუ თქვენ შემოყვალთ და ააშენებთ ჩემს ტერიტორიაზე ქარხანას და დაიწყებთ რაღაცის წარმოებას, მე ქონების გადასახადს არ გადაგახდევინებთ 3 ან 5 წლის განმავლობაში. ამ შემთხვევაში ინვესტორისთვის ეს მოგებაა, გარკვეულწილად და უკვე ინტერესი უჩნდება, სამაგიეროდ მუნიციპალიტეტი უკვე საშემოსავლო გადასახადიდან, იმიტომ რომ რაღაც მის ტერიტორიაზე ეს ხარხანა და აქ მუშაობენ მუნიციპალიტეტში მცხოვრობები, საშემოსავლო გადასახადიდან იღებს ესე ვთქვათ მოგებას და ბენეფიტებს, რაც ხალხისთვისაც კარგია, მუნიციპალიტეტისთვისაც კარგია, ინვესტორისთვისაც კარგია და ჩვენ თუ გვინდა რეალურად თვითმართველობა და რეგიონების განვითარება, იმიტომ რომ ეს ორივე ერთმანეთთან ძალიან მჭიდროდ არის დაკავშირებული და ეხლა შეიძლება ქონების გადმოცემის საკითხს ამ თვალსაზრისით რაზე ეს გამახვილებდით ყურადღებას, რა არის რიგით პირველი, როგორ ფიქრობთ, ანუ რა კატეგორიის ქონება, რომელიც ფიქრობთ, რომ აუცილებლად უნდა იყოს მუნიციპალიტეტის ბალანსზე? აბსოლუტურად ყველა სახის კატეგორიის ქონება გარდა სტრატეგიული ობიექტებისა. მაგალითად ორფოლოს პოლიგონის განმოცემა ადგილობრივი თვითმმართველობისთვის არ შეიძლება და ეს ყველას გვისმის, მაგრამ იმდებარე ტერიტორიები, ხო, რაც არის და რაც არ არის დაუშვათ რამდენიმე კატეგორიათ იყოფა, ხო, ქონება, რომელიც არსებულად ძირითადად საუბარია მიწებზე და შენობებზე, ახლა მოძრავ ქონებაზე არ არის საუბარი, ან არის ესე ვთქვათ სტრატეგიული დანიშნულების და ძალიან კარგად გვესმის, რომ სტრატეგიული დანიშნულების ქონებას უნდა განკარგავდეს სახელმწიფო, არის მეორე ტიპის ესე ვთქვათ ადგილობრივი ქონება, ნუ კერძო საკუთრებას ამ შემთხვევაში ართული, ეს არის სატყეო დეპარტამენტის ბალანსზე არსებული ნუტყეები, პარკები, რომელიც მრავლად გვაქვს სამცხე-ჯავახეთში და კი ბატონო, ამის გადმოცემაც მუნიციპალიტეტზე, ნუ უპირობოდ არ შეიძლება, შესაძლებელია გადმოიცეს გარკვეულად მართვის უფლებით იმისათვის, რომ გარკვეული ინფრასტრუქტურა განავითაროს და საკუთარი მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე შექმნას თუნდაც ეს ტურისტული პოტენციალი გაზარდოს და არის ქონება, რომელიც გვაქვს, მაგრამ არავინ არ იცის და ჩვენი კანონმდებლობის მიხედვით ეს ქონება აღსაწერია, აღსაწერია და ავტომატურად ითვლება სახელმწიფოს ქონება და არის ეკონომიკის სამინისტროს განკარგვის ქვეშ.
Ამიტომ თუ ეს ქონება იქნება თვითმართველობის ბალანსზე, ეს იმას ნიშნავს, რომ იმ შემთხვევაში თუ დავშვათ პირობითა თავიღოთ რომელიმე კულტურულ ძეგლს ექნება რაღაცა საჭიროება, ან დავშვათ იგივე თეატრის შენობაში იქნება რაიმე, ან დავშვათ მუზეუმი, რომელიც არის დღეს არ არის ჩვენთან ხო, რაღაცები ჩვენ თვითმართველობის ბალანსზე უფრო მყისიერად მოხდება რეაგირება, თანხის გამოყოფა და პრობლემის მოგვარება. Ну, ამ შემთხვევაში არ არის საუბარი დავშვათ დიდ ობიექტებზე, მუზეუმებზე და ასე შემდეგ. ძალიან ბევრ სოფელში არის შენობები, რომელიც არის ეკონომიკის სამინისტროს ბალანსზე, ნუ მოყოლებული იქიდან რომ იყოს საბჭოთა პერიოდი, როდესაც იყო სოფლებში კლუბები, სამედიცინო პუნქტები, ან რაღაცა სხვა დანიშნულების ობიექტები და ესენი ავტომატურად გადავიდა ცენტრალური ხელისუფლების ბალანსზე. აი ამ შემთხვევაში მუნიციპალიტეტს შეკრულია ხელები იმისათვის, რომ ხშირ შემთხვევაში არის ხოლმე მოთხოვნა სოფლის მხრიდან, რომ გაკეთდეს რაღაცა სოფლის სახლი მარსებულ შენობაში, ან ახალგაზრდული სახლი, ან სამედიცინო პუნქტი და მუნიციპალიტეტს ხელი აქვს შეკრული, იმიტომ რომ არა აქვს უფლება გაარემონტოს ან აღჭურვოს ისეთი შენობა, რომელიც არ არის მის ბალანსზე, ეს პირდაპირ დარღვევა და უხდება მთელი რიგი პროცედურების გავლა იმისათვის, რომ ამ მოხდეს ამ ობიექტის ადგილობრივი თვითმმართველობის ბალანსი ასე გადმოცემა და შემდეგ ნუ თვითმმართველობა იწყებს ხოლმე ამათ რეაბილიტაციას. თუ ეს ყველა შენობა გადმოეცემა მუნიციპალიტეტს, ყველა მიწისნაკვეთი გადმოეცემა, დღევანდელი აღწერით, რაც არის აღწერილი, დაახლოებით 300,000 მცირე მიწის ნაკვეთია, მე დიდზე არ საუბრობ. რაოდენობრივად ამბობთ დანაწევრებულს? ხო, არა, რაღაც შეზღვა 10 კვადრატულ მეტრამდე თუ არ ვცდები, ესეთი პატარა მიწის ნაკვეთები, რომელიც არის ეკონომიკის სამინისტროს ბალანსზე, იმიტომ რომ არავის ეხლა რომ დაიწყო აღწერები ელემენტარულად და ხდება ყველა მოქალაქე, ყველა მესაკუთრე ცდილობს გააკეთოს ხო საკუთარი თავის ქონების ელექტრონული ნახაზი, შეიძლება შემთხვევაში აღმოჩნდება ხოლმე რომ ორ მეზობე შუა რაღაცა 9 მეტრიანი ზოლი არც ერთი საკუთრება არ. ეს ავტომატურად ითვლება ცენტრალური ხელისუფლების საკუთრებად ხო? რა თუნდა ცენტრალურ ხელისუფლებას რაღაცა 5 კვადრატი მიწის ნაკვეთი, რომელიც არავისი არ არის, ვერავით ვერ ისარგებლებს ამით, ვერასოდეს, იმიტომ რომ გზაც კი არ შედის და არის ორი მეზობლის შუა, მით ეს ჩვენნაირ დასახლებებში ხოროდ საკმაოდ ჭიდრო ცხოვრობენ ადამიანები და ეს დევს არ ჯობია რომ მე ახლა უტრირებას ვაკეთებ გარკვეულწილად, იმიტომ რომ ესეთ პატარა ნაკვეთებს ვლაპარაკობ, მაგრამ გადმოიცეს ეს ადგილობრივ ხელისუფლებას, ადგილობრივმა ხელისუფლებამ რაღაცა ან სიმბოლურ ფასად ან რაღაცა გადაცეს ამოქალაქებს, მაგრამ აქ საუბარია იმაზეც რომ არის საკმაოდ დიდი ნაკვეთებიც, ერთ-ერთ სოფელში არ აქვს მნიშვნელობა, სამცხე-ჯავახეთის მუნიციპალიტეტში რაღაცა პროექტით გსურდა დავხმარებოდით სოფელს, რაღაცა კარგი გაიუკეთებინა სოფლისთვის და ნუ ახალგაზრდებთან შეხვედრის შემდეგ გადაწყდა რომ იყო დაახლოებით 5,000 კვადრატული მეტრის ნაკვეთი სოფლის ცენტრში, სადაც ახალგაზრდები თამაშობდნენ ხოლმე ძირითადად ფეხბურთს და მოგთხოვეს რომ რაღაცა ელემენტარული ინფრასტრუქტურა შეგვექმნა ამათთვის. შევხვდით მერსაც, დავიწყეთ ამ საკითხზე მუშაობა და აღმოჩნდა, რომ აღნიშნული ნაკვეთი არ არის რეგისტრირებული და აქედან გამომდინარე ავტომატურად არის ეკონომიკის სამინისტროს ბალანსი. გასაგებია. არავის არ არის. ხო, რამე დაგკითხოთ, ჩვენი გადაცემის დრო იწურება, ამიტომ ორ შეკითხვაზე პასუხი მინდა მოვასწროთ. ერთი ეს არის, თუ დაუშვათ ის რაც გვსურს რომ იყოს, ეს იქნება ლიცენზირების და ნებართვების გაცების უფლება, ეს იქნება მეტი ქონება გადმოცემული თვითმმართველობის, ანუ თუ მეტი უფლებამოსილება გადმოგვეცემა, ეს ავტომატურად გულისხმობს თუ არა იმას, რომ თვითმმართველობაში დაგვჭირდება თუნდაც რაოდენობრივად მეტი კადრი და დაგვჭირდება ადამიანების გადამზადება, თუ ფიქრობთ რომ ამისი საჭიროება ნაკლებად დგას? არა, ნუ ადამიანებს სწავლა ყოველთვის შეიძლებათ, ნებისმიერ ასაკში შეიძლება და მუდმივად ნებისმიერი ადამიანი სწავლობს რაღაც ახალს ყოველდღიურად, ეს ჩვეულებრივი პროცესია და ჩვეულებრივი მოვლენა. რაც შეეხება თანამშრომლების რაოდენობას და ესე ვთქვათ კომპეტენციებს, კვალიფიციურ კადრებს გულისხმობ. ამას არ უნდა ველოდოთ, არ უნდა ვიფიქროთ, რომ ჩვენ არ გვყავს კვალიფიციური კადრები, რატომღაც მე ესე არ უყურებ და ჩვენ თუ სულ მუდმივად ველოდეთ, აი როდის გვეყოლება ყველა მუნიციპალიტეტში ყველაზე კვალიფიციური, ყველაზე ჭკვიანი და ოქსფორდ დამთავრებული მუნიციპალიტეტის თანამშრომლები, ჩვენ თვითმმართველობას ალბათ ვერასოდეს ვერ მივახცეთ, ეს ისევ ხალხის გადასაწყვეტი იქნება. ელემენტარულად თუ ერთმა მერმა არ იუარგა და ვერ მოახერხა კარგი მენეჯმენტი, კი ბატონო,
აღარ ავირჩევთ იმერს და ავირჩევთ მერე სხვას. ეს ავტომატ ამას ცხოვრება მოიტანს თვითონ, ამას თვითმართველობის გაზრდილი კომპეტენციები მოიტანს და მოქალაქეთა ჩართულობა მოიტანს. ეს არ არის საშიში და რაც შეეხება თანამშრომელთა რაოდენობას, აქაც იმას ვიტყვი, რომ ეს ძევ მერის გარკვეული კომპეტენცია უნდა იყოს. მე უბრალოდ თვლი ამ შემთხვევაში, რომ მუნიციპალიტეტში თუნდაც რიგითი თანამშრომლების და ესე ვთქვათ შემდეგ ადამიანების ხელფასი უნდა იყოს გაცილებით მეტი, გაცილებით მაღალანაზღაურება თანამშრომლები უნდა იყვნენ, ნუ შედარებით მე ეს თავისთავად რაოდენობაზე მოქმედებს, უნდა იყოს მცირე ჯგუფი, უნდა იყოს მაღალანაზღაურებადი ჯგუფი. ეს ავტომატურად გამოიწვევს კომპეტენციების ზრდასაც, ეს ავტომატურად გამოიწვევს ამ ადამიანების ესე ვთქვათ უფრო მეტ მონდომებასაც და ნუ ყველაფერი დალაგდება ისე როგორც უნდა იყოს. და ბოლო შეკითხვა, ჩემი თუ შეიძლება თვითმართველობის ესე ვთქვათ ექსპერტმა, ადამიანმა რომელიც ყველაზე მეტად არის საკმაოდ არის ჩართული ამ საკითხებში, ირაკლი მელაშულმა განაცხადა, რომ ეს არის ძირითადად კეთილი სურვილების დეკლარაცია, ასე უწოდა მან ჩვენთან საუბარში ამ სტრატეგიის დოკუმენტს. თქვენი ძირითადი შენიშვნები რაში მდგომარეობს, ეს რომ გვითხრათ და უნდა დავასრულოთ გადაცემა? ნუ კეთილი სურვილების დეკლარაცია ზუსტად. ანუ კონკრეტიკა აკლია, აქ ძალიან ბევრი საკითხიო, ამას გაუსვა ხაზი მელაშვილმა საფრანგეთის კარიბჭესთან საუბარში. რო თუ ყველაფერი შესრულდა, ეს არის ძალიან კარგი. ზუსტად მაგიტოა ეს კეთილი სურვილების დეკლარაცია, მთავარია ბოლომდე რამდენიმე რამივა, რა გაიზომება ციფრებში, ძალიან ბევრი რაღაცაზე იყო საუბარი, რომ ამისი გაზომვადი უნდა იყოს ეს და უნდა იყოს მუნიციპალიტეტის შემოსავლების ზრდა, ან რაღაც ადამიანის ის კეთილდღეობის ზრდა, მაგრამ ეს ზრდა ესე ჰაერზე არ უნდა ითქმებოდეს, ეს უნდა იყოს კონკრეტულ ციფრებში გაზომვადი, მუნიციპალიტეტის შემოსავლები რამდენით უნდა გაიზარდოს გარკვეული ნაბიჯის გადადგმის შემდეგ, რომ მეორე ნაბიჯისთვის იყოს მზად და ესე შემდეგ, მაგრამ საკმაოდ ბევრი საკითხი არის ბუნდოვანი, რატომღაც დღემდე ესე ვთქვათ ფერხდება აი მქონების გადმოცემის საკითხი და ამაზე მუშაობის დაწყება, ამაზე დაისვა კითხვა კიდევაც, გითხრეს რომ ამაზე ვმჟელობთ, მუშაობთ, კიდევ მეტი უნდა ვიმჟელოთ. არ არის ამდენი დრო ფიქრისათვის. სახელმწიფო იცის უკვე რა არის სტრატეგიული ობიექტები, დანამდვილებით ვიცი რომ ეს გადაწყვეტილია და იცის ნამდვილად ვიცი რომ გარკვეულია რა გვაქვს ტყის ფონდი და რეალურია რომ დაუშვათ ეს კონებაც გამიჯნული იყოს. ეხლა მიმდინარეობს კერძო კონების გამიჯნა იგივე სახელმწიფო პროგრამით და ჩართულია ამაში იუსტიციის სამინისტრო. დარჩენილი კონება, რომელიც არის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე, უპირობოდ ამას არ უნდა ბევრი წვალება, ამას არ უნდა ბევრი ფიქრი, უპირობოდ უნდა დაიდოს ესე კანონმდებლობა შევიდეს ცვლილება და ადგილზე არსებული ქონება უნდა გამოცხადდეს არა ცენტრალური ხელისუფლების, არამედ ადგილობრივი მუნიციპალიტეტის საკუთრებად და მოახერხებს ამას ადგილობრივი მუნიციპალიტეტი როგორმე ამის დარეგისტრებას, ამაში ვერ ხვდებით მეტით პრობლემას. სამწუხაროდ ამაზე კიდევ ხდება ეგრეთ წოდებული ფეხის ათრევა და რატომღაც არ უნდა ცენტრალურ ხელისუფლებას ეს ბერკეტი ხელიდან გაუშვას. იგივე იყო დაახლოებით იგივე საუბარი მიმდინარეობდა საშემოსავლო გადასახადზე, ამბობენ რომ რთულია გაიმიჯნოს ადამიანები, სად არიან რეგისტრირებული, სად იხდიან გადასახადს. ნუ არ არის რთული ეს, თუ საარჩევნო თუ ახერხებთ ადამიანების რეგისტრაციას საცხოვრებელი ადგილის მიხედვით, მე მგონია ნუ ახლა იგივე ბაზები, რომელიც ხელისუფლებისთვის აბსოლუტურად ღიაა, ძალიან მარტივად შეიძლება ამას მიებას გარკვეული სქემა იმისათვის, რომ ადამიანებმა ეხლა უკეთ რიგ საკითხებში ნებას ვერ ხედავთ ხელისუფლების. როგორც ხელისაუბრიდან სამწუხაროდ ვიმსჯელოთ. ამ პირველი შეხვედრებიდან მჩება შტაბი შეიძლება რომ მზაობა ამ წუთში არ არის, მაგრამ მე ვიმედოვნებ რომ ეს ინტენსიური მუშაობით მივალთ იქამდესაც რომ ჩვენი თვითმართველობა ცოტათი მაინც მიუახლოვდება. ეხლა როდის უნდა გქონდეს უკვე საბოლოო სახე ამ დოკუმენტის და დავასრულოთ? საპერიოდში, იმიტომ რომ ახლა მიმდინარეობს განხილვები თვითმართველობებიდან. გაზაფხულისათვის ამ დოკუმენტის რაღაცა საბოლოო სახეზე იქნება უკვე საუბარი. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ სწრაფად მოხდება ამ დოკუმენტის მიღება და ისევ არ გადაიდება და ისევ არ გაჯანშლება, თუნდაც რამოდენიმე დადებითი ნაბიჯი რო გადაიდგას ის რაც ამ დოკუმენტშია მოცემული, ესეც უკვე დიდი გამარჯვება იქნება და შემდეგი ეტაპის მომსამზადებლად კარგი საფუძველია.
დიდი მადლობა. მე ჩვენს სმენას დამაყურებელს შევახსენებ, რომ გადაცემის სტუმარი იყო დემოკრატ მესხთა კავშირის ხელმძღვანელი გიან დღულაძე. ჩვენ საუბრობდით დეცენტრალიზაციის სტრატეგიის დოკუმენტის შესახებ, თუ რას გულისხმობს ეს დოკუმენტი და ასევე მიმოვიხილეთ შენიშვნებით, თუ რა შენიშვნები აქვს გიან დღულაძეს ამ დოკუმენტთან დაკავშირებით. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით ნახვამთის.